შენ გაუკეთე რეკლამა. შენ გაუკეთე რეკლამა. აი შეხედეთ ჯეტურები. აი უყურეთ. აი რამდენი ჯეტური დგას, ხო? აქ არის სხვადასხვა აი სხვადასხვა მონაცემებით და აი ნახეთ, მობრძანდით. რაც მარიამ ბებიაშენმა რო გასწავლა, ხო იცი? ბებია ჩემი უნდა გაგაცნოთ. ბებიაშენმა რო თქვა, ხო გახსოვს? რაც იცი, ის საქმე უნდა აკეთო. ნამდვილად და უნდა გიყვარდეს, რასაც აკეთებ. და მე როგორ ვარ, იცი, ვინც არ უნდა გავხდე, ხო? მაინც მანქანას რეკლამას ვუკეთებდი იქნება და მაინც ავტომობილთან მექნება ჩემ ცხოვრება დაკავშირებული. რა არ შემომთავაზეს? სად არ შემომთავაზეს, მაგრამ ბიჭო, ეს არის ჩემი საქმე. არ გადავხდე.